საქართველოში დაბრუნდა გვარდიის ოცეული, რომელიც 6 თვის მანძილზე ასრულებდა ევროკავშირის ეგიდით სამშვიდობო მისიას ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში. ოცეული დაბრუნდა სრული შემადგენლობით, ჯანმრთელი. Მინდა მიულოც ოცეულის პირად შემადგენლობას და გვარდიის ხელმძღვანელობას მშვიდობით დაბრუნება. უსურვო წარმატებები და ბევრი გამარჯვება. მისიაში ოცეული ასრულებდა ბაზის დაცვის, კონოირების და პატრულების ამოცანებს. მინდა ოცეულის პირად შემადგენლობას გადაუხადო მადლობა და მიულოცო სამშობლოში მშვიდობით და ჯანმრთელად დაბრუნება. ასევე მერვე ოცეულს მინდა უსურვო წარმატებები აღნიშნული მისიის შესრულების პროცესში.